საზოგადოებრივ პოლიტიკური კვლევის ინსტიტუტის კავკასიის ცენტრი აზერგლობი. ტელერადიო კომპანია ATV წარმოგიდგენთ. ფილმს სომხეთისა და აზერბაიჯანის ალტერნატიული ისტორია. ავტორი ფუად ახუნდოვი. ამ ამბავს წლების განმავლობაში მალავდნენ, მაგრამ ჩვენ შევეცდებით იყოთ ობიექტურნი. დოკუმენტები და საარქივო მასალები ყველაფერს ნაცალს მოჰფენენ. სომხეთის არც თუ ისე დიდი სახელმწიფო კავკასიის მთების სამხრეთ რეგიონში მდებარეობს. მას აღმოსავლეთით კასპიის ზღვა, ხოლო დასავლეთით შავი ზღვა აკრავს. ამ სახელმწიფოს შექმნის ისტორია ბევრ კითხვის ნიშას ბადებს. ცნობილ რუს ტელეწამყვანს ვლადიმერ პოზნერს კითხვები გაუჩნდა სომხეთის მონოეთნიკურობასთან დაკავშირებით. როგორც ვიცი, სომხეთში მოსახლეობის 98% სომეხია. სომხეთი მონოეთნიკური ქვეყანაა, რაც ძალზე იშვიათობას წარმოადგენს. სერჟ სარქისიანი, სომხეთის პრეზიდენტი. თქვენ არასოდეს გიკითხავთ საკუთარი თავისთვის, რატომ არის სომხეთი მონონაციონალური? Ара. არ გამჩენია ასეთი კითხვა. Მე საკუთარ თავში ვიპოვე პასუხი. შეიძლება არასწორი, მაგრამ მაინც პასუხი. Императору. სომხეთი მონონაციონალურია, იმიტომ რომ მეფის რუსეთი დარწმუნებული იყო სომხების ლოიალურობაში იმპერატორის მიმართ. ამიტომაც არ არსებობდა არავითარი აუცილებლობა ჩაესახლებინათ სომხეთში სხვა ეროვნების ხალხი, რადგან ისინი ითვლებოდნენ საყრდენად რუსეთის არმიისათვის. პასუხი, რომელიც სომხეთის პრეზიდენტმა მას გასცა, როგორც თვითონ ვარაუდობდა, არ შეესაბამებოდა სინამდვილეს. ის, რომ სომხეთში რუსეთის იმპერატორმა სხვა ეროვნების წარმომადგენლების ჩასახლება არ მოისურვა, ეწინააღმდეგება ამ ქვეყნის ისტორიას. თვით სომხები ჩამოსახლებულნი არიან თანამედროვე სომხეთის ტერიტორიაზე, რადგან ისტორიული სომხეთი სულ სხვა რეგიონში იყო განთავსებული. მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა წარმოგიდგენთ ისტორიული მოვლენების ალტერნატიულ ვერსიას. სომხეთისა და აზერბაიჯანის ალტერნატიული ისტორია. ფუად ახუნდოვი, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის სექტორის ხელმძღვანელი. რეგიონი, სადაც განლაგებულია თანამედროვე სომხეთი, ყველაზე რთულ პოლიეთნიკურ რეგიონად ითვლება მსოფლიოში. აქ თვით ცალკეულ სოფლებშიც კი სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობენ. ეს ბუნებრივი, ევოლუციური პროცესების შედეგია. რეგიონზე გადიოდა სავაჭრო გზები, მიმდინარეობდა მიგრაციული პროცესები. ასეთ პოლიეთნიკურ რეგიონში მონოეთნიკური სომხეთის არსებობა იშვიათ გამონაკლისს წარმოადგენს. მონოეთნიკურია ისლანდიაც და იაპონიაც. მათ ამის გეოგრაფიული პირობებიც აქვს. ისინი გარშემორტყმულნი არიან წყლით. სომხეთის მონოეთნიკურობა, რომელსაც ოთხი მხრიდან პოლიეთნიკური ქვეყნები, საქართველო, აზერბაიჯანი, თურქეთი და ირანი აკრავს, მართლაც იშვიათობას წარმოადგენს. ეს მოვლენა ორ საუკუნოვანი გეგმა ზომიერი გენოციდისა და ეთნიკური წმენდის შედეგია. სომხეთიდან დევნიდნენ არამხოლოდ აზერბაიჯანელებს, არამედ რუსებსაც. ვლადიმერ ჟირინოვსკი. თქვენ ალბათ იცით, რომ 1991 წელს ყველაზე მეტი რუსი სომხეთიდან გამოდევნეს. დღეს სომხეთი ყველაზე მონონაციონალური რესპუბლიკაა. ყველგან არიან რუსები, სხვა ხალხებიც, სომხეთის გარდა. რუსეთის მსხვილი მედია ჰოლდინგის ხელმძღვანელმა დიმიტრი კისილიოვმა სომხეთის პოლიტიკურ ელიტასთან შეხვედრისას თქვა: ერევანში არ დარჩა არც ერთი რუსული სკოლა და რუსული ენა. მომაკვდავი ენაა სომხეთში. ეს ნიშნავს, რომ რუსული კულტურა ქრება და მასთან ერთად კავშირებიც რუსეთთან. ევროსაბჭოს ექსპერტებმა ხიად დაადანაშაულეს სომხეთის ხელმძღვანელობა რუსების დისკრიმინაციაში. ასეთია რუსეთისადმი ეგრეთ წოდებული სომხური ლოიალურობის რეალიები, რაზეც საუბრობდა პრეზიდენტი სარქსიანი. ფუად ახუნდოვი, ეს არის ისტორიოგრაფია, რომელიც მიმდინარეობდა მონოეთნიკური სომხეთის შიგნით. ეს ისტორია კონფლიქტშია მის გარშემო არსებულ ქვეყნებთან და მთელ მსოფლიოსთან. ბუნებრივია, სომეხ ხალხს აქვს სულ სხვანაირი ისტორია, მაგრამ როგორც აწყობთ, ისე აწვდიან თავიანთ მოსახლეობას.
ჩვენ ამ ფილმის შემქმნელები დარწმუნებულნი ვართ, რომ სომეხ საზოგადოებას უფლება აქვს იცოდეს სიმართლე. ამიტომაც გადავწყვიტეთ ფილმის გადაღება, რათა ვაჩვენოთ სომეხ ხალხს ალტერნატიული ისტორია. Мат ами срули уфлеба. Маграм ра არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ სომხეთი моноэтникурия маши, როცა ის этникурат წრელ რეგიონში მდებარეობს. ეს რომ გავარკვიოთ 200 წლით უკან დავიხიოთ, იმ დროში, როცა მეფის რუსეთი კავკასიას იპყრობდა. 1799 წლის კავკასიის მხარის რუკას გადავხედოთ. იმ პერიოდში მოხდა ისეთი მოვლენები, რომლებმაც კარდინალურად შეცვალა კავკასიის ბედი. თქვენ ხედავთ ფრანც რუბოს სურათს ერევნის ციხის გადაცემა. დეკაბრისტი ევდოკიმ ლაჩენოვი, რომელიც 1827 წელს ერევნის ციხის შტურმში მონაწილეობდა, იგონებს. გენერალი კრასოვსკი ციხესიმაგრის პირველი კედლის კართან მიდის. ბრძანებს კარის შემტევას, დივიზიის ობერ აუდიტორი თათრულად მიმართავს ციხესიმაგრის მცველებს, რომ მათ საფრთხე არ ემუქრებათ თუ დანებდებიან. იმ ხანებში თათრებს კავკასიაში და მათ შორის ერევანშიც რუსები ადგილობრივ მაცხოვრებლებს, აზერბაიჯანელებს ეძახდნენ. დიდებული ერევნის ციხესიმაგრე, რომელიც კედლებზე იყო განლაგებული, მდინარე ზანგას ნაპირებთან დაეცა. ერევანს მინარეთების ქალაქი უწოდეს. ციხესიმაგრის გარშემო 9 მეჩეთი იყო, 800-მდე საცხოვრებელი სახლი, ქარავნების ფარდულები, მოედნები, ბაზარი, სახანოს მართავდა ჰუსეინ ყული ხანი. ერევანს სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა რუსეთის ინტერესების გასავრცელებლად კავკასიაში. 1804 წლიდან 23 წლის განმავლობაში რუსი ჯარი ამაოცდილობდა ერევნის ციხის აღებას. ბოლოს, ნიკოლოს პირველის მეფობის პერიოდში, კვლავ გაიგზავნა დიდი სამხედრო ექსპედიცია. 12,000-იანი, შორსმსროლელი ქვემეხებით შეიარაღებული არმია. 1827 წლის ოქტომბერში, ხანგრძლივი შტურმისა და დიდი წინააღმდეგობების შემდეგ, რუსეთის არმიამ გენერალი პასკევიჩის მეთაურობით ციხესიმაგრის აღება შეძლო. 1828 წელს თურქმანჩაის სამშვიდობო მოლაპარაკებების შემდეგ ჩრდილოეთ აზერბაიჯანის სახანო და მასთან ერთად ერევნის სახანოც რუსეთის იმპერიას შეუერთდა. სომეხთა კათოლიკოსი გენერალ პასკევიჩს ზარწმუნებდა. მას შემდეგ, რაც ერევნისა და ნახჭევანის სახანოებს ჩვენი მეომრები დაიკავებენ, მაშინვე გამოჩნდება ათასობით სომეხი სპარსეთიდან, თურქეთიდან და ინდოეთიდანაც კი, მთელი თავიანთი მონაპოვრით იმ ადგილებზე დასასახლებლადო. მე-19 საუკუნის დასაწყისში დაიწყო სომეხთა მასობრივი გადასახლება სამხრეთ კავკასიაში. გადასახლების შემდეგაც რუსი გენერალი ივან პასკევიჩი აცხადებდა, თათრები მოსახლეობის 2/3 იყვნენ ამ პროვინციებში. 100 წლის შემდეგ სამხრეთ კავკასიაში უკვე 1,000,000-მდე სომეხი მოახალშენე იყო, რაც კარდინალურად ცვლიდა ეთნიკურ რუკას რეგიონში. ფუად ახუნდოვი: მის გარშემო არსებული ქვეყნებისაგან განსხვავებით, სომხეთში არ არის აზერბაიჯანული მოსახლეობა, არ არის აზერბაიჯანული არქიტექტურა, არ არსებობს აზერბაიჯანული ტოპონიმები, ალბანური კულტურის ძეგლები, ალბანური არქიტექტურა. ისინი ყველაფერს სომხეთს უწოდებენ.
მიაქციეთ ყურადღება, როგორ გამოიყურება ეს ტერიტორიები სომხების დასახლებამდე და მათი დასახლების შემდეგ. დღევანდელი სომხეთის ტერიტორიაზე მათ დასახლებამდე 100-მდე მეჩეთი და აზერბაიჯანული კულტურის სხვა ძეგლები იყო. მათი ჩამოსახლების შემდეგ დაიწყო არქიტექტურული ძეგლების განადგურება და დღეს ფაქტობრივად იქ არც ერთი მუსულმანური აზერბაიჯანული არქიტექტურის ნაშთიც კი არ არსებობს. Архитектурного памятника. სომხების გადმოსახლების შემდეგ დაიწყო აზერბაიჯანელთა განადგურების და გაძევების პროცესი ამ ტერიტორიაზე. დღეს სომხეთში სხვა ქვეყნებისაგან განსხვავებით არც ერთი აზერბაიჯანელი არ ცხოვრობს. ამ ტერიტორიაზე მათ გაჩენამდე პრაქტიკულად ყველა ტოპონიმი აზერბაიჯანული იყო. შემდეგ დაიწყო ტოპონიმების შეცვლა სომხურად. და ახლა სომხეთში მრავალი ათასი აზერბაიჯანული ტოპონიმიდან რამდენიმეა დარჩენილი. სომხების ჩამოსახლებამდე იქ მრავალი ქრისტიანული, ალბანური ეკლესია, მონასტერი და კულტურისა და არქიტექტურის უამრავი ძეგლი იყო. ყოველივე ეს მათი ჩამოსახლების შემდეგ სომხურ ეკლესიას გადაეცა, რომელიც შემდეგ სომხურ სულიერ მემკვიდრეობად ჩაითვალა. პარალელურად ყველაფერი, რაც შეცვლასა და გადასხვაფერებას არ ექვემდებარებოდა, დაანგრიეს. ეს აზერბაიჯანის ისტორიული ტერიტორიაა. ასობით ტოპონიმი, 200,000-მდე აზერბაიჯანული სოფელი და დასახლებაა აღნიშნული. რაც დარჩა ერევნის სახანოდან, თურქეთიდან, ირანიდან და ახლო აღმოსავლეთიდან სომხების ჩამოსახლების შემდეგ. ტბა გეიჩას დღეს სევანი ეწოდება. დინარე ზანგას რაზდანი. ქალაქ ერევანს ერევანი. წლების განმავლობაში მიმდინარეობდა აზერბაიჯანელების ძალადობრივი დევნა თავიანთი სამშობლოდან, რამაც შედეგად მოიტანა ის, რომ გაანადგურეს აზერბაიჯანული კვალი. აზერბაიჯანული მკვიდრი მოსახლეობის მასობრივი დევნის ნიადაგზე აღმოცენდა სომხეთის რესპუბლიკა, ხოლო ერევნის ციხესიმაგრე აზერბაიჯანული არქიტექტურის საგანძური, რომელიც ათეული საუკუნეებით იწონებდა თავს თავისი დიდებულებით, დაანგრიეს. განადგურდა აზერბაიჯანული ცივილიზაციის ყოველგვარი კვალი. მრავალსაუკუნოვანი ისტორია გადაკეთდა სომეხი და სხვა უცხოელი ისტორიკოსების მიერ. ყოველივე ეს კეთდებოდა ერთი მიზნით: დაემტკიცებინათ, რომ სომხების გარდა, მათი კულტურის და ისტორიის გარდა, იქ არასოდეს არაფერი ყოფილა. ერთ-ერთ უკანასკნელ პროპაგანდისტულ ფილმში, რომელიც სომხეთისა და აზერბაიჯანის ისტორიას ეძღვნება და გადაღებულია სომხეთის კულტურის სამინისტროს და ერევნის მერიის დაკვეთით, ფორმულირდება ერთ-ერთი მთავარი გამოგონილი პოსტულატი. კაბე ფაროხი, ბრიტანეთის კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი: ისეთი ერთეული, როგორიც არის აზერბაიჯანი, არ არსებობდა არაქსის ჩრდილოეთით, ირანის აზერბაიჯანის ჩრდილოეთით,
ასეთი ტერიტორიული ერთეული არასოდეს არ არსებულა. დერეიდუნ ჯონეიდ ფონდი, ნეიშაბურის ხელმძღვანელი, თეირანი. ამ ტერიტორიას ეწოდებოდა არანი და ყველა ისტორიულ წყაროებში ხვდებით არანის სახელწოდებით. აზერბაიჯანი მდებარეობს არაქსის სიახლოვეს. რუბენ გალჩიანი, კვლევარი, ლონდონი. არაქსის ჩრდილოეთით ტერიტორიას შარვანი და დაღესტანი ერქვა და არავითარი აზერბაიჯანი. როგორც ხედავთ, სომხური ფილმის შემქმნელებმა ამოარჩიეს სამი ჩვენი თანამედროვე, რომლებიც უპატიებელ ცოდვას ჩადიან და ლაპარაკობენ მრავალსაუკუნოვანი ისტორიის შესახებ. ჩვენც აღმოვაჩინეთ სამი პერსონაჟი, ოღონდ სამი ისტორიული პერსონაჟი მათ საპასუხოდ. ისინი რუსეთის იმპერატორები არიან, რომლებიც ისტორიაზე კი არ საუბრობდნენ, არამედ თავად ქმნიდნენ მას. მათ ზუსტად იციან, ვისი ტერიტორიები დაიპყრეს და რა დოკუმენტებზე მოაწერეს ხელი სხვა ქვეყნების ხელისუფალთან ერთად. ვისი ტერიტორია მიიერთა რუსეთმა. საარქივო დოკუმენტები ამ ფაქსაც ნათელს მოჰფენენ. ეს დოკუმენტები ისე ბევრია, რომ რამდენიმე ფილმიც არ ეყოფა, თუმცა ჩვენ მათგან რამდენიმეს წარმოგიდგენთ. მე-18 საუკუნის დასაწყისში რუსეთის თვითმპყრობელი პეტრე პირველი თავისი პროექტის ფარგლებში რუსეთიდან თბილ ზღვებამდე გასასვლელად ეგრეთ წოდებულ კასპიის ლაშქრობას ახორციელებს. კავკასიის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი რეგიონის დასაპყრობად, სადაც ხდება სერიოზული მოწინააღმდეგე, თურქეთის ოსმალური იმპერია. 1728 წელს კონსტანტინოპოლში ხელი მოეწერა ტრაქტატს ორ დიდ იმპერიას შორის, ირანის მფლობელობის, კერძოდ აზერბაიჯანის გაყოფის შესახებ. ტრაქტატს ხელი მოაწერეს რუსეთის მხრიდან პრეზიდენტმა ნეპლუევმა და თურქული მხრიდან იბრაჰიმ ფაშამ. ტრაქტატში აღნიშნულია: აზერბაიჯანის პროვინცია, მთელი თავისი მფლობელობით, ყველა ქალაქი და დასახლებული ადგილები, მათ შორის ერევნის პროვინცია უმაღლესი პორტას შემადგენლობით. ჩვენ მოვიყვანეთ ამ ტრაქტატის რუსული ვერსია, არადა ეს იყო ორმხრივი დოკუმენტი. დოკუმენტების მოსაძიებლად სტამბულში სახელმწიფო არქივში გავემგზავრეთ. პირველი, რაც გვაჩვენეს, იყო ოსმალური ტექსტი, თურქული შეთანხმების სიით. ამ დოკუმენტებს სტამბულის შეთანხმება ეწოდა. და ის 1724 წლით თარიღდება. ეს გახლავთ ტრაქტატის ორიგინალი. ის ინახება შუა საუკუნეების ოსმალურ დოკუმენტებს შორის და დღემდე არავის უნახავს. იგი პირველად ჩვენს გადამღებ ჯგუფს წარუდგინეს. 724 tarihli İstanbul Anlaşması namı diye. Ახსანიშნავია, რომ ეს იყო ისტორიაში პირველი სამშვიდობო ტრაქტატი, რომელიც დაიდო თურქეთსა და რუსეთს შორის. 1724 წლის 23 ივნისს საფრანგეთის ელჩმა სტამბულში მარკიზ დე ბონაკმა, რომელსაც კარგად ესმოდა რუსეთსა და თურქეთს შორის ომის გარდაუვალობა, შუამავლობა გასწია ამ ხელშეკრულების ხელმოწერაში. მუსტაფა ბუდაკი, თურქეთის სახელმწიფო არქივის გენერალური დირექტორის მოადგილე. ამ შეთანხმების თანახმად თავიდანვე გამოიყო აზერბაიჯანის ტერიტორია, რომელშიც სამხრეთ კავკასიაში თურქეთის შემადგენლობაში გადადიოდა ერევანი, განჯა, ყარაბახი, ნახჭევანი და სხვა რეგიონები, ასევე სამხრეთ აზერბაიჯანის ტერიტორიები. რუსეთის შემადგენლობაში გადადიოდა აზერბაიჯანის კასპიისპირეთი, გილანი და მაზანდარანი. Geylan ve Mazenderan bölgesi de Hazar kıyılarıyla beraber Rusya'ya bırakılmıştır. საარქივო მასალები ეჭვის საფუძველსაც კი არ გვიტოვებენ, რომ რუსეთმა სამხრეთ კავკასიაში არათუ მითიური ძველი სომხური ტერიტორიები, არამედ აზერბაიჯანი შეიერთა. იმპერატორმა პეტრე პირველმა და ოსმალეთის სულთანმა აჰმედ მესამემ მშვენივრად იცოდნენ, რომელი ტერიტორიები დაიპყრეს და გაინაწილეს. ამ მიწებზე არსებობდა ჩამოყალიბებული აზერბაიჯანული სახელმწიფო. ამ სახანოების მმართველები ჭრიდნენ ფულს. სახანოებს ჰქონდათ კონკრეტული ტერიტორიები, ენა, არმია, სახელმწიფო მმართველობის სისტემა და დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკა. ეს სახანოები ემორჩილებოდა აზერბაიჯანის ერთიან მმართველსა და მფლობელს.
სახანოების ერთ-ერთი დედაქალაქი ირევანი იყო. სომხური მხარე შეგნებულად არ იხსენებს აზერბაიჯანის არსებობას კავკასიაში, მდინარე არაზის ჩრდილოეთით, რათა დაანტკიცონ, რომ აქ თითქოს ცხოვრობდნენ მხოლოდ სომხები. ეს ტერიტორიები ეკუთვნოდათ მხოლოდ სომხებს და თვითონ იყვნენ ამ მიწაზე პირველ მოსახლეები. კვლავ დოკუმენტებს მიუბრუნდეთ. ისტორია განსჯის ყოველივეს. რუსეთში 1727 წელს პეტრე მეორის მმართველობის პერიოდში რატიფიცირებულ იქნა ოსმალეთსა და რუსეთს შორის შეთანხმების დოკუმენტი. სადაც არაქსი უერთდება მტკვარს, გამოიყო ახალი საზღვრები, რუსული, თურქული და სპარსული მფლობელობის მიხედვით. თურქეთის საზღვრები მოიცავდა მთელ ტერიტორიას მტკვარსა და არაქს შორის, ესე იგი აზერბაიჯანს. თუა დახუნდო, ამ დოკუმენტში მტკვარსა და არაქს შორის ტერიტორია განისაზღვრა, როგორც აზერბაიჯანი, იგივე აზერბაიჯანი. რა თქმა უნდა, რუსი იმპერატორები და დიპლომატები აზერბაიჯანს ისე არ წერდნენ, როგორც ახლა არის მიღებული, მაგრამ სომხეთში შეუძლებელია აგერიოს. 1799 წელი. ფრაგმენტი რუსეთის იმპერატორი პავლე პირველის ბრძანებულებიდან. აზერბაიჯანში ოტომანთა იმპერიის პორტის მახლობლად, რომელსაც ერთვის სახანოები, როგორებიცაა განჯის, ერივნის, ხოის, ყარაბაღის, თავრიზის და სხვა სახანოები. როგორც ხედავთ, ამ ბრძანებაში აზერბაიჯანი დამოუკიდებელ პოლიტიკურ ერთეულად არის მოხსენიებული და მის შემადგენლობაში შედის ყარაბაღის, განჯის, ერივნისა და სხვა სახანოები. ერევანსკაია и другие ханства. რუსეთის სამი იმპერატორი, პეტრე პირველი, პეტრე მეორე და პავლე პირველი ერთმნიშვნელოვნად აღწერენ აზერბაიჯანის ტერიტორიას, რომელიც გადაშლილი იყო კავკასიაში არაქსის ჩრდილოეთით და საუბრობენ აზერბაიჯანელი მართველების დამოუკიდებლობაზე. თბილისში 1786 წელს რუსი დიპლომატი სტეფან ბურნაშოვი იმყოფებოდა, როგორც რუსეთის იმპერიის წარმომადგენელი საქართველოს მეფის ერეკლე მეორის კარზე. ბურნაშოვმა მოიარა მთელი რეგიონი და დაწერა ნაშრომები, მათ შორის აზერბაიჯანის მიწების თაობაზე კავკასიაში, მდინარე არაქსის ჩათვლით. ნაშრომის ერთ-ერთ თავში, რომელშიც მოთხრობილია აზერბაიჯანის ტერიტორიული მფლობელობის შესახებ, ბურნაშოვი აღწერს აზერბაიჯანის ქალაქებსა და სახანოებს. დღევანდელი მდგომარეობით მიწებს, რომლებიც აზერბაიჯანის ტერიტორიებად ითვლება, ჩრდილოეთიდან დაწყებული, ესაზღვრება საქართველოს, იგივე ქართლ-კახეთის სამეფო. სტეფან ბურნაშოვი განსაკუთრებულად ამახვილებს ყურადღებას აზერბაიჯანის სახანოების დამოუკიდებლობაზე. აზერბაიჯანის მართველები იყოფიან თვით მართველ და დამოუკიდებელ სახანოებად. შემდგომ სტეფან ბურნაშოვი თანმიმდევრულად ჩამოთვლის აზერბაიჯანის სახანოების ტერიტორიებს მდინარე არაქსის ჩრდილოეთით. დასავლეთის სახელმწიფოები შეშფოთებულნი იყვნენ რუსეთის გადაადგილებით კავკასიაში და ყურადღებით აკვირდებოდნენ და აფიქსირებდნენ სიტუაციას რეგიონში. ეს გახლავთ 1825 წელს გამოცემული ინგლისური რუკა. როგორც ხედავთ, აქაც აზერბაიჯანის ტერიტორია მოიცავს ამჟამინდელ სომხეთსაც. ეს კი ამერიკული რუკაა, რომელიც ბოსტონში გამოვიდა და იგივე პერიოდს ეკუთვნის. აქაც ნათლად არის მოცემული აზერბაიჯანის ტერიტორიები კავკასიაში. ესე იგი, მე-19 საუკუნის დასაწყისში წამყვანი სახელმწიფოების, რუსეთის, დიდი ბრიტანეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიული წყაროები აფიქსირებენ აზერბაიჯანის სახელმწიფოს ტერიტორიებს კავკასიაში, მდინარე არაქსის ჩათვლით. 1864 წელს ინგლისელი კონსული თავრიში ქეით აბატი ინგლისის სამეფოს გეოგრაფიული საზოგადოებისადმი გაკეთებულ მემორანდუმში იტყობინება აზერბაიჯანის შესახებ.
ქვეყანა აზერბაიჯანის სახელით გაყოფილი აქვს ირანსა და რუსეთს. რუსეთი ფლობს აზერბაიჯანის ტერიტორიის დაახლოებით 80,000 კვადრატულ მილს, რომელიც დიდი ბრიტანეთის ტოლია. კეით აბატი აღწერს რუსეთისადმი გადაცემულ აზერბაიჯანულ მიწებს. რუსეთის მხარე ესაზღვრება ჩრდილოეთიდან და ჩრდილო-აღმოსავლეთიდან კავკასიის მთებით, რომელიც გადაჭიმულია ბაქომდე კასპიის მხარეს. სამხრეთ საზღვარი გადის მდინარე არაქსიდან მუღანის სტეპი თალიშის მხარეს მდინარე ასტარამდე, რომელიც ჩაედინება კასპიის ზღვაში. აღნიშნულ ოლქში შედის მუჰამედის რეგიონში ერევანი, ნახჭევანი, ყარაბაღი, განჯა, შირვანი, შაქი, შამახია, ბაქო, ქუბა, ალიანი და თალიშის ნაწილი. ინგლისელი დიპლომატის მემორანდუმის მიხედვით ჩანს, რომ აზერბაიჯანი მოიცავდა ვრცელ ტერიტორიებს კავკასიის ჩრდილოეთ მხარეს მდინარე არაქსიდან. ამას გარდა ბრიტანეთის, რუსეთის და ამერიკული რუკები გვიჩვენებს, რომ მდინარე არაქსის ჩრდილოეთი ნაწილი არ ყოფილა სომხეთის კუთვნილებაში. ისტორიულად სომხეთი მდებარეობდა მცირე აზიაში და არა კავკასიაში. კავკასიაში სომხების მასობრივი გადმოსახლების და აქ სახელმწიფოებრიობის შექმნის შემდეგ მეოცე საუკუნეში ჩამოყალიბდა მცდარი აზრი, რომ ეს მიწები ისტორიულად სომხებს ეკუთვნოდათ. ფუად ახუნდოვი: თანამედროვე სომეხი მოღვაწეების მტკიცებით, ჩრდილოეთ არაქსის ტერიტორიები არ იყო აზერბაიჯანის კუთვნილება. ეს არის ის საფუძველი, რასაც ეფუძნება მათი ტერიტორიული პრეტენზიები ყარაბაღთან დაკავშირებით. არსებობს ისტორიული დოკუმენტები, რომელიც რუსმა დიპლომატებმა შექმნეს. გეოგრაფიული რუკები არტოვებენ არავითარ საფუძველს იმისა, რომ საქართველოს აღმოსავლეთიდან ესაზღვრებოდა ვრცელი აზერბაიჯანული ტერიტორიები. დღესდღეობით სომხეთი მონოეთნიკური სახელმწიფოა. დაახლოებით 200 წლის განმავლობაში გეგმაზომიერად მიმდინარეობდა სხვა ეროვნების ადამიანების და პირველ რიგში აზერბაიჯანელების ეთნიკური წმენდა და დეპორტაცია სომხეთიდან. არ არსებობს მკვიდრი მოსახლეობა, არ არსებობს პრობლემა. თურქეთში, სადაც თითქოს და სომხეთის გენოციდი განახორციელეს, როგორც სომხები ირწმუნებიან, დღემდე ათასობით სომეხი ცხოვრობს. აზერბაიჯანში, რომლის ტერიტორია სომხეთს ოკუპირებული აქვს, მხოლოდ ბაქოში 30,000 სომეხი ცხოვრობს. ხოლო ტოლერანტულ სომხეთში არ არსებობს არც ერთი თურქი და არც ერთი აზერბაიჯანელი. ქვეყანაში პრაქტიკულად მხოლოდ ერთი ერი ცხოვრობს, ეთნიკური სომხები, და ამ ერთ ერს თავს ახვევენ სომხეთის ეთნიკურად სუფთა ისტორიას. თანაც კატეგორიულად ახლოს არ აკარებენ უცხოელი მეცნიერების ალტერნატიულ კვლევებს, ხოლო თუ ეს მეცნიერების სომხური წარმოშობის არიან, სომხური პროპაგანდა მათ ხალხის მტრებს უწოდებს. სომხური წარმოშობის ამერიკელი მეცნიერი რობერტ ხრიუსენი იხსენებს: სომხეთში მარწმუნებდნენ, დაჟინებით მარწმუნებდნენ, რომ ჩვენ დასავლეთში არც უნდა ვცდილიყავით გვეწარმოებინა კვლევები. უმჯობესი იქნებოდა სხვადასხვა ენაზე გამოგვეცა ის კვლევები, რაც სომხეთის მეცნიერებათა აკადემიას ჰქონდა შემუშავებული სომხეთის საზოგადოების მხარდაჭერით. ჩვენი პროექტის ფარგლებში მათ ვთავაზობთ ალტერნატიულ ისტორიას და ჩვენი ფილმის მომდევნო სერიებში შევეცდებით გამამჟღავნოთ ჭეშმარიტი მიზანი სომხური საზოგადოებისათვის თავს მოხვეული მთავარი პოსტულატებისა, რაზეც დგას პრაქტიკულად სომხეთის დღევანდელი ისტორიოგრაფია. სომეხ მაყურებელს აქვს უფლება გააკეთოს არჩევანი, მხარი დაუჭიროს ოფიციალურ ისტორიოგრაფიას, ან ყურადღება მიაქციოს ალტერნატიულ ინფორმაციას.